Როგორი ამოლოდინები 12 რეკომენდაციების შესრულებაზე ევროკომისიის ანგარიშთან დაკავშირებით პოლიტიკოსების შეფასებები არაერთგვაროვანია. ოპოზიციის ნაწილი ოპტიმისტურად არის განწყობილი, ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ქართული ოცნება კანდიდატის სტატუსის მისაღებად არაფერს აკეთებს. საქართველოსთვის დადებითი გადაწყვეტილების იმედი აქვთ მართველ პარტიაში. უკვე ცნობილია, რომ მომდევნო კვირეებში ევროკავშირის გაფართოებასთან დაკავშირებით ახალი პაკეტი გამოქვეყნდება, რომელიც 10 კანდიდატს და ევროპული პერსპექტივის მქონე ქვეყანას მოიცავს. ამის შესახებ გაფართოებისა და სამეზობლო საკითხებში ევროკომისარმა ოლივერ ვარჰიმ განაცხადა. Ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ეს კანდიდატის სტატუსი მიიღო და ნაციონალური მოძრაობა არის მთავარი ლობისტი ჩვენს პარტნიორებთან ყველა შეხვედრაზე, რომ ქართული ხალხი იმსახურებს კანდიდატის სტატუსს, თუმცა არ იმსახურებს რუსულ ხელისუფლებას. მე იმედოვნებ და დავიტოვებ იმედს, რომ ამ კანდიდატის სტატუსს მიიღებს საქართველო და ჩვენ გავაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის ევროპული პერსპექტივისთვის ბრძოლას. მე დიდი იმედიც მაქვს და მოლოდინიც, რომ კანდიდატის სტატუსს მოგვანიჭებენ, რადგან ეს სტატუსს მონიჭების საკითხი დიდწილად იქნება პოლიტიკური. გასაგებია, რომ ტექნიკურად ვასწრებთ ვიღაცებს, მაგრამ პოლიტიკური იქნება და ეს პოლიტიკური ის კონტექსტიც არის, რომ ამ გადაწყვეტილებით ევროპა უნდა აჩვენოს რად განიხილავს საქართველოს თავის ნაწილად თუ რაღაცნაირად ხელი აქვს ჩაქნეული. ეს ერთი ნაწილი. ხოლო რაც შეეხება კონკრეტულად კანდიდატის სტატუსს, მე მგონია, რომ მივიღებთ ამ სტატუსს, მაგრამ დათქმებით და ჩემი დიდი იმედია, რომ ეს დათქმები იქნება მარტივად შესრულებადი. მზად ვართ ამ შესაძლებლობას, როგორც პირველ შემთხვევაში ვიყენებდით, ეხლაც გამოვიყენებთ. თქვენი ძით, რომ მთელი გუნდი აქცენტირებულია, რომ იმ სამის გარდა იმ რვაზე, რაც პროგრესი დაფიქსირდა, ჩვენ ვიმუშავდა ბოლომდე, მიყვანდა, ფაქტიურად მიყვანილია, გადაგზავნილია შესაბამის სტრუქტურებში, ხოლო იმ თემაზე, რაც ქვია დეოლიგარქიზაციის მიმართულებით, რაც ჩვენს ევროპულ მომავალს წინ წაადგება, სწორედ იმ კანონს მივიღებთ. ასე რომ ჩვენ ვართ ძალიან, ასე ვთქვათ, პოზიტიურად განწყობილი, დარწმუნებული ვარ, ევროკომისია ამ ჯერზე მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას. ჩვენმა ქვეყანამ რეალურად ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ კანდიდატის სტატუსი მოგცენ. მიუხედავად იმისა, რომ თავიდანვე იმსახურებით აღნიშნულ სტატუსს, თუ შევადარებთ იმ ქვეყნებს, რომელსაც მიცეს და საქართველოსთან მიმართებაში იყო ის გადაწყვეტილება მიღებული, რაც იყო, მიუხედავად ამისა, ჩვენ მოგცეს გზამკვლევით, რა უნდა გაგვეკეთებინა და საქართველოს ხელისუფლების ჩვენი ქვეყნის მოსახლეობასთან ერთად ძალიან ბევრი იმუშავა, ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ქვეყანამ მიიღოს სტატუსი. ჩვენ ხედავთ უკვე, რომ მოიაზრება ჩამონათვალშიც საქართველო და ეს თავისთავადაც არის სხვანაირად, არ შეიძლება რომ იყოს ევროკავშირის გაფართოება საქართველოს გარეშე. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ევროკავშირის ახლებურ მიდგომას გაწევრიანების პროცესის მიმართ, ესეც მნიშვნელოვანია, რომ ის გარკვეული სიკეთეები, რომელიც ევროკავშირში წევრობას მოაქვს, ეს სიკეთეები წევრობის გზაზევე ქვეყნებმა მიიღონ.